გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პროექტზე, რომლის სახელწოდებაც არის დაგეგმე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და ეს პროექტი ითვალისწინებს ადგილობრივი ბიუჯეტის დაგეგმარების პროცესში მოქალაქეების ჩართულობას და საკუთარი ინიციატივების ადგილობრივ თვითმმართველობამდე მიტანას. დღევანდელი გადაცემა სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ცენტრის ფინანსური მხარდაჭერით გადის ეთერში. პროექტის შესახებ კი ჩვენთან სტუდიაში იმყოფება და ისაუბრებს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე ბატონი გურამელიქიძე. მადლობა მოგზაურობისთვის და ვისაუბროთ პროექტის შესახებ. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მადლობა პირიქით იმისათვის, მოწვევისათვის და იმ საქმიანობის გაცნობისათვის, რასაც მუნიციპალიტეტი აკეთებს უკვე წლებია და რასაც კიდე მიმდინარე წელს ასევე უკვე განხორციელდება. ეს არის რამდენიმე წლის წინ დაიწყო ეს იდეა, რასაც მუნიციპალიტეტთან თავის პარტნიორ, მესამე სექტორის პარტნიორ წარმომადგენელთან ერთად, GS-თან ერთად, მათი მოხდა ისე თქვენ რომ მოსახლეობის ძირითადი ნაწილი და არა მარტო მოსახლეობისა ბიუჯეტთან დაკავშირებით ყველა საინტერესებს როგორ ხდება დაგეგმა, რა მიმართულებით, როგორ ირჩევა პრიორიტეტები და რა საკითხები ხვდება აი ამ მუნიციპალური ბიუჯეტის დაგეგმისას და ამ შემთხვევაში თქვენ ყველაზე მაღალი აქტივობა სწორედ ბიუჯეტის საკითხები იწვევს და ამიტომ ჩვენ გადაწყვეტეთ რომ აი მოქალაქეებს თავიანთი როლი, თავიანთი პირდაპირი როლი შეეთანათ ირიბად ისედაც მოქალაქეებზე არის ბიუჯეტი ორიენტირებული და მათი კეთილდღეობისა და მომსახურების გამოჯობესებაზეა, მაგრამ ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტ თვითონ შეუძლიათ ინდივიდუალურ ადამიანებს, რომელსაც გარკვეული იდეები აქვს და ამ იდეების რეალიზაცია შეუძლიათ რეალიზაცია თავიანთი თავის რეალიზაცია იმის შესახებ რომ რო კიდევ უფრო გარკვეულ სეგმენტზე დადებით ისე გავლენა მოახდინონ და ამიტომ მათ შეუძლიათ ეს ამ შემთხვევაში იდეის დონეზე წარმოადგინონ თავიანთი მოსაზრება, შეხედულებები, ეს ელექტრონულად აღწერონ, ეს მოკლე აღწერა გააკეთონ და ამის შემდეგ მოხდება ამ იდეების გარკვეულწილად იმ ვადის შემდეგ იმ ვადაში რა ვადას ხდება წარმოდგენა, ვადის დასრულების შემდეგ ხდება მისი გადარჩევა, რა თქმა უნდა შესაბამისად ეტაპებზე უნდა გეცოთ, რა ეტაპებს გაივლის ეს პროექტი და აი ამ შემთხვევაში მე ეტაპობრივად ხდება, ეს არ არის თქვათ კი ბატონო რაღაც იდეა წამოვიდა ამ იდეის შემდეგ თქვათ ეს კიდევ გადაირჩევა და ინახება რომ ეს იდეა ხომ არ არის უკვე ასახული მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში ან სხვა რომელიმე პროგრამაში და რომელიმე პარალელურად ხორციელდება. ან შესაბამისი კომისია არსებობს და ამას განიხილავს. შესაბამისი სამუშაო ჯგუფი კომისია რომელიც აი ამ ყველაფერს სათითაოდ ინდივიდუალურად განიხილავს და ამ შემდეგ ამ გადაჭრების შემდეგ უკვე მათ მიეცემათ უკვე რომელსაც მიეცემა მწვანე რომ მათ უკვე დაიწყონ უკვე ხმის მიცემის პროცედურები. შემდეგ ეტაპი არის ხმის მიცემის პროცედურები, ხმის მიცემის პროცედურებში რომელსაც ყველაზე მეტი ხმა ექნება, რომელი იდეასაც იქნება მეტი ხმა, ეს ამ ხმის გადაწყვეტილების მიღებას უკვე მოხდება აი ამ გამარჯვებული იდეის უკვე ბიუჯეტში დაფიქსირება, ასახო მომდენო წლის ბიუჯეტში, შესაბამის მუხშირას შესაბამის ქვე პროგრამაში და მოხდება უკვე შემდეგში ის პროცედურები, რასაც ჩვეულებრივად უკვე ეს ინფრასტრუქტურა იქნება თუ სხვა ტიპის სამუშაო შესრულება. ერთად ამ შემთხვევაში როგორც წლებმა და წინაწლებმა აჩვენეს, ერთად სწორედ ახალგაზრდობა ტურიზმთან მიმართებაში კიდევ უფრო მეტ გააქტიურებას უჭერს მხარს გარკვეული ნაწილი ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას ისეთ ადგილებს, რომელიც მიხედვითაც თქვით მუნიციპალიტეტი ჯერ არ მისულა და ასევე რა თქმა უნდა დიდი ნაწილი კიდევ უფრო საკმაოდ ეკოლოგიური და გარემოს დაცვითი თვითცნობიერება საკმაოდ მაღალია ჩვენს მუნიციპალიტეტში, ამიტომ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი სწორედ ამ მიმართულებითაც იძლევა იდეებს და მხარდაჭერებით საკმაოდ. ეს არის ადამიანური რესურსების, ადამიანური პოლიტიკის სწორი გამოვლინება, ვთვლით რომ მუნიციპალიტეტის შემთხვევაში სწორედ მათ აინტერესებთ ის სწორედ იმ პრიორიტეტების გამოკვეთილ პრიორიტეტულ დოკუმენტებში რამე სწორი მიმართულებით მიდიოდა თუ შემდეგი წლისათვის გარკვეული მიმართულებები შეიძლება აისახოს მომდევნო წლის ბიუჯეტში. ის იდეები, რომელსაც ვთქვათ ვერ მოხვდება პრიორიტეტებზე, მანდ ორი ძირითადი
კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს, ერთი ეს უნდა იყოს, რომ 50000 ლარს არ უნდა ცდებოდეს ეს იდეა და მეორე, რა თქმა უნდა, უნდა მუნიციპალური უფლებამოსილების ფარგლებში შეუძლია მუნიციპალიტეტს, სადაც მის ეს ორი თუ აკმაყოფილებს და მესამე, რა თქმა უნდა, თუ ის არზის უკვე მდინარე წლის მუნიციპალიტეტის პრიორიტეტების დოკუმენტში და უკვე არ არის შეტანილი, დანარჩენ შემთხვევაში არ ეხება იქ და პირდაპირ გადადის ის უკვე შემდეგ ეტაპზე. ის რომლებიც ვერ გადავა ამ შემთხვევაში ზოგიერთ საკითხი, შეიძლება თვითონ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი შეიძლება. ანუ არ იკარგება, შეიძლება თქვას, რომ შეიძლება არ დაიკარგოს იდეა, კარგი. თუ რა თქმა უნდა უნდა იყოს ეს იდეა, რომელსაც მოსახლეობაზე ორიენტირებული უნდა იყოს ამ სეგმენტზე, რომელიც მიხედვითაც მოუწია დამჯგუფს მუშაობა. ვადები როგორ განისაზღვრება ბატონო, გორამ აი ახლა მაგალითად რა ეტაპია, როდის შეუძლია წარდგენა ამ იდეის, სად შეუძლიათ იდეის წარდგენა? ვადებთან დაკავშირებით ეს პროცესს იცით თქვენ, რომ სოფლიო პანდემიამ COVID-19-თან დაკავშირებით ყველა ქვეყანაში და ჩვენც გარკვეულწილად მოგვიწია ვადების კორექტირება და ცოტა გარკვეულ პერიოდში მოხდა გადაწევა. ამ შემთხვევაში არ შეჭვენ ამ დროს უკვე პირველი ეტაპი თითქმის დასრულებული ქონდა წელს 31 ივლისამდე გადმოვწიეთ მაინც ჩვენ ეს პირველი ეტაპი, რაც ნიშნავს იდეების წარდგენას. იდეების წარდგენას. შეიძლება შემდეგში უკვე მოხდება გადარჩევის პროცესი იქნება და სადღაც მერე უკვე ოქტომბრის ბოლომდე იქნება უკვე გამარჯვებული ხმის მიცემა, იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის დაფინანსებაში რა ამორჩეს მომდევნო და მას აქვს თავისი ვადები იმის წარდგენისა, ამიტომ იმ ეტაპზე უკვე ოქტომბრის დასრულებული უნდა იყოს, რომ მოხდეს გამარჯვებული იდეის თუ არა და შემდეგი წელში მოუწევს უკვე თუ იქამდე არ დასრულება, ამიტომ ვადები ისე გაკეთებული და ისე წელს მიწო და გადაგვივადდა გარკვეულწილად ყველასათვის ცნობილი პანდემიის გამო, მაგრამ სამომავლოდ აი ამ ტიპის სამი ეტაპი ექნება გასავლელი და რაც მთავარია ეს იქნება ვთქვათ სავიზიტო ბარათი წარწეს მუნიციპალიტეტში, კიდე შემდეგში რამოდენიმე დიდ მუნიციპალიტეტებმაც უკვე განახორციელეს აღნიშნული ესა, მაგრამ ერთ-ერთი პირველი, რომელიც ამ ტიპის საქმიანობა დაიწყო, ჩვენი ახალციხის მუნიციპალიტეტი გახლდათ. ანუ ცოტა უფრო გასაგები რო იყოს მსმენელებისთვის და მაყურებლისთვის, ან ის იდეა, რომელსაც ისინი შემოგთავაზებენ 2020 წელს კი არ განხორციელდება, 2021 წლისთვის იგეგმება, სწორედ ეს არის დაგეგმე შენი ბიუჯეტი. ამ ეტაპზე თუ არის უკვე ინიციატივები წარდგენილი და რა ასახება ეს ინიციატივები? საკმაოდ ბევრია ინიციატივა უკვე, ჯერჯერობით რაღაც თუ ხაზურად ბოლო რამდენიმე დღეს არ მინახავს, მაგრამ 30-ზე მეტი უნდა იყოს უკვე წარმოდგენილი და კიდევ ბევრი შემოდის ამ შემთხვევაში და ახლა იცით თქვენ, რომ აი ამ კუთხით მოდის მუშაობა უკვე ატვირთ თუ ხდება უკვე ჩვენს საიტზე, არის იქ საიტზე, რომ შეხვალთ, იქ არის დაგეგმე შენი მომწერა და იქ შედიხარ და იქ თვითონ უკვე ჩამონათვალე იმის მიხედვით მიყვები ამ საკითხს და აბა ძირითადად ინფრასტრუქტურა მარეს ახლა ნუ ყოველას არ გავცნობი ვარ მე თვითონ, მაგრამ ძირითადად რა თქმა უნდა არის ახალგაზრდების საინტერესო იდეა, რამოდენიმე ინფრასტრუქტურა არის და ასე მომსახურების სფეროც არ აქვს გამორჩენილი. ძალიან კარგი, წეღან ახსენეთ, რომ აი ეს პროექტი, ინიციატივა 50000 ლარს არ უნდა აღემატებოდეს. როგორ უნდა წარმოადგინონ? ისინი წარმოადგენენ უბრალოდ ინიციატივას თუ ეს ბიუჯეტი უკვე გაწერილი უნდა იყოს, რას რა უნდა მოხმარდეს თან? ეს არის იდეა, ხოლო იმიტომ ახლა იდეა და თუ პროექტი წარმოადგენენ და გააკეთა, მას გადასარევე, მაგრამ ამ შემთხვევაში ჯერ იმ იდეას ხარჯი გაწიოს და მერე მხარდაჭერა ვერ მიიღოს, ხო, ადამიანისთვის. ეს არის იდეა, ნაწილის იდეა, რომელსაც გარკვეული სახელწოდებით შემოვალ და აღწერს, მოკლე აღწერად, რას იგულისხმება აი ამ იდეაში. და ამის შემდეგ უკვე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში როგორც მოხდება უკვე მუნიციპალიტეტი იღებს ვალდებულებას, რომ შესაბამისი პროექტირება თავისი ხარჯდაღლისვილა იქვე ახლა ამ სპეციალისტები როდესაც გადარჩევის პროცესში ხვდებიან უკვე თანხა მიახლოებით ამდან შესაძლებელია თუ არა იმ თანხაში ჩაეტიოს აღნიშნული იდეა. კი ბატონო, 31 ივლისს ამოიწურება ვადა, როცა უნდა წარადგინონ იდეები და ამის შემდეგ უკვე ხმის მიცემის პროცედურა დაიწყება. ამის შემდეგ იწყება ხმის მიცემის პროცედურა. როგორ უნდა მისცენ და ვინ აძლევს ხმას? ამ შემთხვევაში ხმის მიცემა არის ესევე ელექტრონულად, როდესაც არის იქ ჩვენს გვერდზე და იმ ელექტრონულ ხმის მიცემას შეზღუდვა არ არის, უნდა იყოს აუცილებლად ახალ ჩვენი მუნიციპალიტეტის მოქალაქე რეგისტრირებული უნდა იყოს. როგორ ვიგებთ, რომ ამ შემთხვევაში შემდეგში უკვე არის
შეზღუდვები აქვს იმას, ვინც რომ არის მუნიციპალიტეტი და მეორე უკვე ეს ტექნიკური მხარეა, რომელიც უზრუნველყოფს ამ ტიპის იმას, რომ სხვა მოქალაქეებმა, სხვა მუნიციპალიტეტის მოქალაქეებმა არ იქონიონ გავლენა კონკრეტულად ჩვენი მუნიციპალიტეტის საქმიანობაში. კი ბატონო, ერთ პიროვნებას თუ შეუძლია ორი დიას დაუჭიროს მაგალითად მხარე ხმამისის? კი, შეუძლია მას, ერთდროულად არა, ცალცარკე უნდა შევიდეს იქა და იმის მიხედვით გამოაქვს იქ ჩამონათვალი იდეებისა ელექტრონულად და მას შეუძლია მონიშნოს, მაგრამ ერთდროულად ერთი უნდა მონიშნოს, მხოლოდ შემდეგ კიდევ მეორე უნდა შევიდეს და ეს ერთდროულად თუ შევიდეს და სამივე მაგალითად მოგეკოს არ შეიძლება. არა, შეიძლებაზე არა, პროგრამა ისე არ მუშაობს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თვითონ ინდივიდუალურია ეს იდეები და ამიტომ სწორედ იდეას უმეცო და კიდევ თუ უნდა მე შევაკილებ ხელახლა და მეორე უკვე მეორე იდეას და მესამე იდეას შევძლებ მიცეს. ანუ ამისთვის აუცილებლად უნდა ის თუ რომ თქვენს ვებგვერდს ახალციხე გოჯი. გოჯის. კი ბატონო. ცოტა გასულ წლის პროექტებზეც მინდა რომ ვისაუბროთ. ეს ახალი არ არის დაგეგმე შენი ბიუჯეტი, უკვე მესამე წელია ხორციელდება თქვენთან. გასულ წელს ცოტა შეცვალეთ რაღაც ფორმატი, ასე ვთქვათ, ადრე ერთ თოფინანსებდით, ახლა ხუთი დააფინანსებთ. ძირითადად ფორმატი ახლა მეთოდოლოგიურად და ისევ ისე რჩება, რომ ერთ გამარჯვებულ იდეას აფინანსებს მუნიციპალიტეტი, მაგრამ გასულ წელს იყო ძალიან საინტერესო ტიპის შემოთავაზები, საკმაოდ მაღალი გამოხმაურება ყო და ამიტომ მუნიციპალიტეტმა გარკვეული ცვლილება შეიტანა. ზოგადად ამ კოვიდთან მართებაში გარკვეული კორექტირება მოხდა ვადაში და დროში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის იდეები ჩაულებრიოთ, რომელიც არის გამარჯვებული, აუცილებლად გაკეთდება და იქნება, რომ ზოგიერთ ნაწილი დაწყებული, ნაწილის პროექტირება მიმდინარეობს და ამ შემთხვევაში ჩვენ მუნიციპალიტეტი ამ ტიპის ორგანიზებს უზრუნველყოფს. ესე ვთქვათ, თან ეს არ არის, ვთქვათ, ერთჯერად თუ რამე ისეთი ტიპის არ არის, მაგალითად ორი წლის წინ იყო წვანე ქალაქის იდეა იყო და ეს სერჯერადი აქცია ყოფილიცით, რომ ყოველ წელიწად ჩვენ ვამატებთ, ახლა კიდევ ძალიან სერიოზული პარკების კვერებს ვაკეთებთ, კიდევ დამატებთ, იმიტომ რომ ეს იდეა ხან ეს არ არის, ვთქვათ, ის ამოიწურა ეს ამხან და მე აღარ ვაკეთებ და ამართლებთ. არის იდეები, რომელსაც ყოველ წელიწად რასაც მეც გააკეთებ და დამატებით შექმნი პირიქით. აი გასულ წელს რა იდეები იყო, რამდენიმე რომ ახსენოთ, იმიტომ რომ მოტივაციაც მივცეთ ადამიანებს. ძალიან საინტერესო იყო, ახალგაზრდებს ჰქონდათ ასეთი იდეა ტურისტულ ხელშეწყობასთან. მისა ტურიზმის განვითარებისათვის მათ ჰქონდათ რამოდენიმე მისა ვარიანტი, რომ ამ შეიძლება შეუწყოს ხელი. და იქ ნუ ეს ხოლმე ეს არ იქნება ერთჯერ ერთისრაში 50-ის შეიძლება ვერც ჩაეტიოს, მაგრამ იქ რაღაცა ნაწილი უკვე დაწყებული გვაქვს. აქ იყო ერთი კარგი ის კონდა თქვათ იგივე პარკებში, სკვერებში, თქვათ იგივე ახალგაზრდები როდესაც არიან, სატენები იყო ეს თქვათ მობილურისა, ვაიფაი ინტერნეტთან ცნობა კონდეთ. ასევე სველი წერტილებისთან მიმართებაში რამოდენიმე ის რომ ცვალდება უზრუნველყო და რეაბილიტაცია გაუტარდა, ახლა პარკსთან მიმართებაში ვიწევთ მაგის რეაბილიტაციას. ასევე აგარებთან, აგარების ეკლესიასთან მინიმალურად. ესეც ერთ-ერთი ინიციატივაა. ამ ერთ იმაში იყო რამოდენიმე აი ამ ტურისტულ განვითარებაში. ჩვენ ვუთხარეთ, აი რას გულისხმობენ ესენი აი ამ ტურისტულ განვითარებაში და იქ იყო აი თავენტი მოსაზრებები წარმოადგენს ჩაშალეს იმას, რომ აი რას გულისხმობენ. ახლა ზოგიერთი რომ ეცება თუ მე ყვე 50 კერა 1000 წარეყოფა, ხო, ამ შემთხვევაში და რაღაცა ნაწილთან მიმართებაში, მაგრამ ეს იდეა იქნება ეტაპობრივად და ყოველ წელს მუნიციპალიტეტში ამ მიმართულებით შესაძლებლობას როგორც ექნება ყოველთვის თანთანობით ბაშათ ვერა, მაგრამ დავამატებთ ახლა თვლი რომ ძალიან საინტერესო იყო იგივე ტურიზმის ხელშეწყობა, ეგერ რუსთაველის პარკის სკვერის რეაბილიტაცია, თამარ მეფის მიმართულებაში მიკაცო რეაბილიტაცია და აი ამიდან გამომდინარე საკმაოდ დიდ დაინტერესებას გამოიწვის როგორც ჩვენი ახალგაზრდებისა, ასევე ჩამოსული სტუმრებისათვის, რომ საინტერესო და კარგი სკვერები გვექნება, კარგი გამწვანება გვექნება, კარგი რეაბილიტირებული იქნება სკამი, იქნება ეს თუ სხვა. სხვა პროექტები რას მოიცავდა? და პროექტები ასევე სოფლებიდან თუ მოდის? სოფლებიდან იყო, მაგალითად კლდეს ქონდა ასეთი მისაზე უბნის დასახლებაში გარეგანათების რეაბილიტაცია, რომელიც პროექტირება დასრულებულია და უკვე ამ ტექნოლოგიები განხორციელდება, საკმაოდ დიდი პროექტია ესეც და ხდება ეტაპობრივად ამ პროექტის განხორციელებაც. ასევე იყო ქალაქ
ვალეში კონდათ მათ როგორც სარწყავი არხის თეთრი სარწყავი არხის რეაბილიტაცია, ასევე სანიაღვრე არხის მშენებლობა ერთ-ერთ ქუჩაზე, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. აი ამ ტიპის ფაქტორად მოცული არის როგორც ქალაქი, ისევე თემის დასახლებები, რომლებსაც და ეს მთავარია, რომ ჩვენ გვინდა რომ ეს პოპულარული გახდეს და იყოს უფრო დიდი იდეების რაოდენობა, იცით თქვენ რომ ინფორმაციის ფლობა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი მუნიციპალიტეტისათვის, თუ რას ფიქრობს ადამიანები, რა მიმართულებით უნდა რომ ჩვენი თქვათ იგივე პრიორიტეტის დოკუმენტის შესაბამისად გარკვეული აიცით რომ მოახდინოთ ცვლილება, განსაზღვროთ იმის მიხედვით, რომ უკეთესი გარემო შეუქმნათ. კი ბატონო. ამაზე მინდა კითხოს ბატონო, მაგრამ ზოგადად მოსახლეობის ჩართულობა ყოველთვის ძალიან დაბალია ხოლმე. აი ეს მაგალითად საკრებულოს ხდომებზე უბრალო ადამიანები ძალიან იშვიათად მოდიან, ან არ მოდიან საერთოდ, ან არ აქვთ სურვილი რომ ჩართოთ. ამ პროექტს როგორი გამოხმაურება მოყვა წლიდან წლამდე, თქვა 3 წლის მაგალითს თუ შევაჯამ და რამდენად ჩართულები არიან ნამდვილად ეს ადამიანები. და მე კიდე ისიც მინდა დავამატოთ, რომ ერთ ადამიანს კი არ შეუძლია მხოლოდ ინიციატივა, ჯგუფსაც შეუძლია და ესეც ერთგვარი ჩართულობის უფრო მაღალი მაჩვენებელია ალბათ. ხო, ამ ტიპის საერთოდ მე მგონი მოსახლეობა უკვე ჩვენ გვენდობა, ჩვენ ხელისუფლების მოსვლის შემდეგ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გავითვალისწინოთ ეს აუცილებელი გასაკეთებელი საქმიანობა, რაც ჩვენი მოსახლეობის ყოფას გაუმჯობს, ის რომ თქვა მუნიციპალიტეტი ძირითადად მომსახურების სფერო, ხო, მუნიციპალიტეტი ძირითადად საქმიანობა, იმიტომ ამ მომსახურება, რომელსაც ადამიანებმა მოეხმარონ, რომ ხელი შეუწყოთ მათ, რომ მარტივად გააკეთონ ის საქმე, მარტივად გადაადგილონ, არ შეექმნათ სხვადასხვა ტიპის პრობლემები ამ მომსახურების სფეროს მიხედვით და გარკვეული ნაწილისთვის ეს ჩვეულებრივად თვლიან, რომ თქვა ამ აქტივობებში მონაწილეობას თვლიან, რომ ეს მაინც ზოგს დღესაც ისე გონია, რომ მაინც არაფერი გამოვა, ეს ჩვენი შვიდი ესეთი. ხო, აი ესეთი სამაგ დიდი ნაწილმა უკვე დაიჯერა, მე მგონი, იმ პირველად წესებს საკმაოდ დიდი ზდა გვაქვს რაოდენობრივი თვალსაზრისით და ხარისხობრივი თვალსაზრისით უჩვენა, რომ ჩვენ ერთი პროექტი კონდა ორი წელს უკან და უკვე შემდგომ მოგვეწონა და მოეწონა სამუშაო ჯგუფს ეს ვისა, იმიტომ რეკომენდაცია გაწიეს მუნიციპალიტეტის რესპუბლიკაში, რომ იქნებ გაზრდილიყო ამ შემთხვევაში. ჩვენ დენაც საინტერესო და კარგი დაუცილებელი გასაკეთებელი საქმიანობა იყო. აქედან გამომდინარე ზდა სახეზე გვაქვს საკმაოდ დიდი ჯგუფები და უკვე გარკვეულ წილად მინდა რომ კიდე უფრო მეტი იყოს. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად უკვე რამდენიმე ხანია მიმდინარეობს მისი ყველა შეხვედრაზე, ჩვენ ამას ვამბობთ. საინფორმაციო კამპანია გაქვთ. საინფორმაციო კამპანია გვაქვს. საინფორმაციო კამპანიას ნაცვლად უნდა და შევიდეთ და ნახოს, აგერ დამხმარე თქვა სხვადასხვა მესამე სექტორის წარმომადგენლები გვეხმარებიან კიდე უფრო მეტად, რომ მოსახლეობაში ყველა ადამიანთან, ყველა მოქალაქესთან მივიტანოთ ეს და ხა იქ გარის ჯგუფი, რომელსაც იქნება ჯგუფები, რომელსაც ეს იდეები უჩნდებათ, ეს კრეატიული ადამიანები და ჩვენ უნდა რაციონალ მეტი იყოს ამ ტიპის ადამიანები და ნუ ამას ეტაპობრივად ჩვენ და დიაგრამაც რომ გავაკეთოთ, ნახავთ რომ დაგვაქვს აშკარად ამ მიმართულებით. ჩვენ კიდე უფრო მეტი გვინდა ჩვენ. გვინდა რომ კიდე უფრო მეტი ადამიანი იყოს ჩართული და კიდე უფრო მეტ ადამიანმა გვენდოს და ვენდოთ ჩვენ ამ ადამიანებს, რომ მათ მეტად შეუწყოთ ხელი. კარგი. დიდი მადლობა, საინტერესოა, მე მგონი, საინტერესო პროექტია, საინტერესო აბარც გამოვიდა. მე იმედი მაქვს, რომ ადამიანები, ვისაც აქვთ ინიციატივა, ჯერ დრო არსებობს კიდევ რამდენიმე დღეს 11 ივლისამდე და კიდევ შემოვიდნენ და დაამატებენ ინიციატივას, წარმატებები. ვიტყვი, რომ პროექტი ასოციაცია ხელშეკრულების ფარგლებში მიმდინარეობს ორგანიზაციების USAID-ის, GGI-ისა და IDFI-ის მხარდაჭერით. წარმატებები ყველას, გემშვიდობებით მომავალ პარას გამდენახვამდის.